მოვალდი დე, მოდი. მოდი დე, მოდი. ბავშვებო, სასრიალოდ და გამოდით, შესასვლელები ჩაეშლით და ყველას გელოდებით სცენის წინ. სტრაფი, ძლიერი. მე. წამო ნიკო. ვიცით? მაგარი, მაშინ მიდიო. გამარჯობა ბავშვებო. როგორ ხართ? როგორია თქვენი განწყობა? არა, ხიალად, ჩემიც კარგად და ხიალურად. გამარჯობა მომზადებული? სახალის ენერგიული თამაში და სამი არაჩვეულებრივი საჩქარი. მოდი. ეხლა მითხარით რომელ ცენტრში ხართ? სანდროს დაბადების დღე და კიდევ ორი მეორეც ყავს. ხო იგო? სანდრო გახდა 20. 26 მოსლიალი დე. 25. ვაუ, დიდი ბიჭები სწორად. მომენტ. ორივე გრანდიოზული ტანში. 25 ბიჭებო, ასწრებით. ოკეი, გამარჯობა სანდრო, როგორ ხარ მოკლედ თქვენ ჩემგან? ძმები ხართ, ხო? აბა რა. ეხლა მომიკავით როგორი ბიჭები ხართ? აბა რა შევით? არა. რატო? დამთავრე მამი უკვე. საბა, აბა შენ როგორ ხარ? ბაღში დადიხარ? არა. დამთავრე? აა, შენ არა ყავს შეყვალებული? ხო. აა, საკია. ჩამოთვალე. კიდე? ვაუ, არ არის შენ შეყვალებული აქ. აქ არის? არა. არა. რატო? მაგის ნა არ ვიცი მაგის ნო. კიდები? ბაღში მიდი ისე და გაიგე. ასევე საერთოდ? მოკლედ, კარგი, ეხლა მითხარით, აბა, ცხოველები თუ გიყვართ და რომელი ცხოველი გიყვარს? რო. მომი შენ? ადი დე, ადი მიდი ჩალა. პილო. პილო. საჭმელები გიყვართ? ადი დე, ადი. ფილები გიყვართ? აბა, რომელი საჭმელი გიყვართ? წადი ჩამოსრიალდი, წადი. გაიკეთე ჩამოსრიალდი. სპაიდერმენი. შენ? ბეტმენობა. ბეტმენობა, მაგ მაგარი ბიჭები ხართ. ეხლა კი მე მინდა იუბილარის დიდი გამოვიდეს დღეს ბედნიერი გამიზარდოთ ორივე. მე მაინტერესებს როგორები არიან ბიჭები სახლში, რას აკეთებენ, რას საქმიანობენ, როგორ ერთობიან, რას ითხოვენ, რა უნდათ და ასე შემდეგ. მოკლე ინფორმაცია სანდროსთან და საბასთან დაკავშირებით. როგორები არიან ერთები არიან ძალიან. ითხოვენ თამაშს და ჭამას არასოდეს. არა. ითხოვენ მაგრამ ვერ ეხებიან. ხო დე. ამოხსვა. ნიკო, ბაბაი. მაგარი ბიჭებია. ჩამზადეთ და ეხლა კი მე ადამიანი უყვართ და მაიმუნები არიან რა, მაგრამ მე ვეც მიყვარს. კი მეც მაიმუნი ვარ. ეს ბიჭების დაბადების დღეა. კიდევ Happy birthday. Happy birthday to you. ეხლა კი ვიმღეროთ გიგო ზავ. სანდროს გაუმარ. საბას გაუმარ. ორივეს ერთად გაუმარ. გაუმარ. მაგარი ტაში დაურათ ბიჭებს. მოგესწონათ? ხვედი დე. ჩემპიონი? ძლიერი? ცანცარა? მოკლედ, ეხლა კი ევიერი საკვები უნდა მივირთოთ, ხო ბიჭებო, აქ შიათ? შიათ? მე მოკლედ, ეხლა გადავინაცვლოთ მეორე დარბაზში, მივირთოთ გემრიელი საკვები, შედეგი დაუბრუნდეთ დაბადების დღეს დროებით, წავედით. ლელა. ვინაცვლეთ შუაში და დავიწყოთ თამაში. მიდი საბო. Sometimes I just